ეგვიპტეს ერთი უსამართლო სასტიკი და ქვეყნის მაოხრებელი პრეზიდენტი მართავდა. ის ერთადერთი იყო, ვისაც მუნდა ფსურდა სხვადასხვა ქვეყნების დაპყრობა. ერთ დღეს ერთი მოჩივრის მოკვლა ბზანა. მაგრამ იმ კაცმა უთხრა: მე მოსაკლავი კაცი არა ვარ, რადგან ყველა ცხოველის და ფრინველის ენა ვიცი. მოეწონა მეფეს და აღარ მოკლა, მისი ნათქვამი მართალი ეგონა. ვეზირს მიაბარა და უთხრა: შენ ჯერ ამისაგან ისწავლე ენა და შემდეგ მე მასწავლეო. ფრინველებისა და ცხოველების ენა საიდან ისწავლე? ინტერნეტში შემხვატლების წინა ექედან ვისწავლე. მოუდგინე მივხვდა, რომ კაცმა სიცოცხლის გადასარჩენად მოიგონა ენების ცოდნა, შეეცოდა და გაუშვა. გავიდა დრო, პრეზიდენტმა გახმიდან ორი დღის კიკინი გაიგონა. გახსენდა ის ენების მცოდნე კაცი და მის მოადგილეს მიმართა. ის სწავლეთ ხების ენა იმ კაცისგან? ვისწავლე. აბა, ეს ხები რას ამბობენ? ამბობენ და ცხოვრებაზე საუბრობენ. ბალახი ხომ გემრიელიაო? ერთმა კითხა, მეორე საითანხმა, თუმცა თანავე მიუგო. კიდე უფრო გემრიელი იქნებოდა, სადარდებელი რომ არ გქონდესო. მეორე ეკითხება, რას დარდობ? ის კი პასუხობს: უსამართლო პრეზიდენტი, ყველა ადამიანს ჩვენ თანამოძმენებით, რომ არ აფრთხობდეს, სულს კარგი იქნება. მე ასეთი უსამართლო ვარ? ტები ასე ამბობენ. ამ სიტყვების შემდეგ პრეზიდენტი უფრო შეიცვალა, ბევრად უფრო მოწყალე და სამართლიანი გახდა.